გამარჯობათ. დღევანდელი ჩვენი ლექციის თემა იქნება დიდი ინგლისელი პოლიტიკური ფილოსოფოსი ჯონ ლოკი. მის ცხოვრების წლები არის 1632-1704 წლები. სანამ დავიწყებთ ლოკის მშობლებას, მინდა წაიკითხოთ იონა ხელაშვილის აზრები ლოკზე, ეს არის მისი წერილი და სოლომონ დოდაშვილის ლოკის ფილოსოფიის შესახებ. ასე წერს იონა ხელაშვილი. ეს სასულიერო მოღვაწე იყო 19 საუკუნეში. დასაბამი სიბრძნისა არის შიში ღვთისა, ხოლო აწ ნახეთ ზეციდგან, ეს ნიშნავს რელიგიური თვალსაზრისიდან სარკმლების გადასახედიდან, მსჯელობა ლოკისა, რომელი აზმნობს სული კაცისა მეჩვენებისო სხეულევანად და აღრევლად გვამებსა შინა თითოეულთასა. ანუ აქ ამბობს იონა ხელაშვილი, რომ ლოკი ამბობს, რომ ადამიანის სულიო არისო სხეულებრივიო ფაქტორია, სხეულის ნაწილი და მისგან დამოკიდებელი არა. რომელი ძილითა თვის დამკიცებ და აჰაუდეს მძინავსო სული ჩემი არ გაუწყიო. ანუ სულმან შემან არ ამიცისო მე. მაშინ სადამე სხეულევან არცო. ანუ სული არის სხეულებრივიო. წულილი რამე ბილი სისხლშიო მგრძნობის მცნავიო. ანუ შემეცნებელია სული რაღაცა სხეულებრივია და ფიზიკურთა ფუფუნებისა და პოლიტიკურთა მხიარულებისა შემეცნებელია. ანუ პოლიტიკური მხიარულება, ესა იონა ხელაშვილის ტერმინი, რასაც ჩვენ უწოდებთ პოლიტიკური ლიბერალიზმი. ის არ უწოდებს ამას თავისუფლება, არა თხი პოლიტიკური მხიარულება. არ აღირსებს ამ ლიბერალის სიტყვა თავისუფლებას, იმიტომ რომ იონა ხელაშვილისთვის, როგორც სასულიერო მოღვაწისთვის, თავისუფლება არ არის ის, რასაც ლოკი უწოდებს თავისუფლებას. და ამაზე შემდეგ მიშევით. შემდეგ ლამის ანათემას გადაცემს ლოკს, ლამის კი არ ახსენა ფაქტობრივად, წუხარებით განვიდა სული მის ლოკისა და მძორი მისი სათნო დემონთა დასხრა შფოთისაგან. რომლისა ოთხნი ტომნი ციგნები გაუქმდა და ესრეთ ოთხნი თვისნი უქმად შეერაცხა. ლოკსა მას უსაძაგლესა პითაგორისას, ანუ პითაგორაზე უარ პითაგორას უარესი იყო ლოკი. პითაგორისადმი ასეთი უდიერე მოხსენება, ეს იყო ტრადიციაში ეკლესიის ნამების და ის იყენებს ამას ლოკის წინააღმდეგაც. რა არის აი იონა ხელაშვილის ასეთი ანტიპათიის და გმობის ლოკის წინააღმდეგ ასეთი კაცრი განაჩენის მიზეზი, ახლა ამას ვილაპარაკებ. იონა ხელაშვილი არ ტრადიციული მოაზროვნე. იქა ტრადიციული აზროვნება ზა პლატონის აზროვნება. პლატონის იდეა ადამიანზე, მის დანიშნულებაზე და სახელმწიფოზე, როგორც ამ დანიშნულების მსახურზე. ანუ პლატონის აზრით, ადამიანი იმიტომ არა სახელმწიფოში, რომ გახდეს უკეთესი ადამიანი. სახელმწიფო მას ეხმარება მიაღწიოს თავის ადამიანურ მიზანს და ეს მიზანი არის გონებით ჭრდეს ჭეშმარიტებას. არა პლატონი აგებული იმაზე, რომ ადამიანმა უნდა თავის ბნებები დაიკმაყოფილოს. და რო ის არის სხეულებრივი არსება. ის არის უფრო მეტი ვიდრე სხეულებრივი. ის არის ადამიანი მოწოდებული იყოს უფრო მეტი ვიდრე ჩვეულებრივი ხორციელი ბუნება არის და მიმართული იყოს მარადისობისკენ, ზებუნებრივისკენ, მეტაფიზიკურისკენ. და სახელმწიფო და მეტაფიზიკა პლატონისთვის არაა გამიჩნული. მსგავსი არის ქრისტიანობაში, ამიტომ თუმცა იქა ბიბლია იკავებს მეტაფიზიკის ადგილს, ქრისტიანობები იკავებს, მაგრამ იგივე არის. მეფე არის გარანტი ამ კავშირის ადამიანის მეტაფიზიკურ სამყაროსთან და ადამიანის დანიშნულება ამ ქვეყნის ცხოვრებაში არის რომ შეასრულოს თავისი ეს ყველაზე ფუნდამენტური მეტაფიზიკური დანიშნულება, გახდეს უკეთესი ადამიანი. მეფის მსახურებაზეა ეს გზა. როგორც ნახეთ, უკვე გამოჩნდა პოლიტიკური თეორიები, ჩვენ წინა ლექციებში განვიხილეთ მაკიაველი, შემდეგ განვიხილეთ ჰობსი, რომლებაც აი ეს მოდელი დაანგრიეს. და თქვენს რომ უნდა გაიმიჯნოს ერთმანეთსაგან მეტაფიზიკა, ეთიკა და პოლიტიკა. ეს სამი ამ სამის ერთიანობა იყო პლატონთან. ჰობსკი, მაკიაველის ჰობს მიაჩნიათ, რომ ეს უნდა გაიმიჯნოს. სახელმწიფო სხვა პრინციპზე აგებული და არა ადამიანის ბუნების გაუმჯობესების პრინციპზე. მაკიაველი არაგებს ამ ხედვას ადამიანი რა არის. ანთროპოლოგიური ხედვიდან არიწყებს მაკიაველი შეხედულებას თავის პოლიტიკაზე. იქ გამომდინარეობს მაკიაველის ხედვებიდან, რომ ადამიანი არის გამოუსწორებელი არსება. ანუ ის არის სავსე ნებებით, სავსე მზაკრობით, ამიტომ პოლიტიკოსმა არ უნდა ააგოს თავისი ძალაუფლება ადამიანების სიყვარულზე, რომელიც მალევე შეიცვლება. უფრო შიშზე უნდა ააგოს. შიში უფრო ადვილად მართავ და უფრო რეალისტური იქნება ასეთი პოლიტიკა, თუ შიშზე ააგებ და შიშზე უფრო ააგებ მართლობის პრინციპს და სიყვარულზე. იმიტომ რომ შიში შენზეა დამოკიდებული და სიყვარული მხოლოდ მათზე. ჰობსი ამბობს, რომ კი ბატონო, მართალია მაკიაველი, ადამიანი წინა პოლიტიკურმა ფილოსოფოსებმა, პლატონმა, არისტოტელემ ძალიან მაღლა აწიეს
პოლიტიკური თამაშა, ადამიანს არ უნდა მოსწოვა პოლიტიკაში გახდეს უკეთესი ადამიანი, ამიტომ ჰობსი ადგენს თავის ახალ სახელმწიფოს ლევიათანს. და ლევიათანი, როგორც აღნიშნა წინა ლექციაზე, სხვა არაფერი არა თუ არა და დაეხმაროს ადამიანს, რომ თავი დააღწიოს ყველაზე დიდ ვნებას. ყველაზე დიდ შიშს, ყველაზე დიდი ვნებისაგან გათავისუფლდეს. ესაა სიკვდილის შიშის, ძალადობრივი სიკვდილის შიში. ეს ვნება, მთავარი ვნება ჰობსთან. ლოკიც და ჰობსთან, ანუ ვნება ქმნის სახელმწიფოს და არა გონება. გონება ემსახურება ვნებას. მთავარია ვნება ჩემში, რომ მე მინდა რომ თავი დავახციო აი ამ ძალადობრივი სიკვდილის შიშს, ასევე მინდა კომფორტული ცხოვრებაც ჰქონდეს, ესეც ვნება. და ამ ვნებებს ემსახურება გონება. რადიკალური განსხვავება პლატონისაგან. პლატონთან გონება იმორჩილებს ვნებებს. შენ იმიტომ ხარ ღირსეული ადამიანი, რომ შენ უკვე ვნებებზე ამაღლდები და მორჩილების სტატუსში ხარ. იმაზე, რაც შენზე მეტი არის, მეტაფიზიკური არის. და ამას შენ შეიძლება შენი არსების უფრო მაღალი პრინციპით, რაც არის გონება. ჰობსი პირიქით გონებას აყენებს ვნებებზე დაბლა. ანუ ისაა ვნებების მსახური. და ეს ვნებების ოპტიმალური, ასე ვთქვათ, გამკარგველი. როგორ გავაკეთე, როგორ დავაბალანსო ოპტიმალურად ჩემი ვნებები და ვიცხოვრო ხანგრძლივი სიცოცხლით, ძალადობრივი სიკვდილისგან თავისუფალი. ამ მხრივ ლოკი ძალიან გავს ჰობსს, იმიტომ რომ ლოკიც ამტკიცებს, რომ ადამიანი არის ძირითადად ვნება. მთავარი ვნება ლოკთან არის, მაგრამ უფრო ოპტიმისტურად უყურებს, რა არის მთავარი ვნება ადამიანში. ადამიანი ძირითადად არის ვნება, მართალია როგორც ჰობსთან, მაგრამ ლოკთან ეს არ არის ძალადობრივი სიკვდილის შიში. უფრო ოპტიმისტურად უყურებს. ეს ვნება არის უბრალოდ სიცოცხლის სურვილი, სიცოცხლის გახანგრძლივების და სიცოცხლის შენარჩუნების სურვილი. აი ეს ფუნდამენტური ვნება აქვს ადამიანს. ამავე დროს თუ ჰობსი ამბობს, რომ აი ჯუნგლების ბუნებრივ სტადიაში ადამიანს არანაირი მოვალეობა არ აქვს, ლოკი აქ გაემიჯნება მას და ამბობს, ბუნებრივ სტატუსში, სახელმწიფო მდელ სტატუსში ადამიანს აქვს მოვალეობა და უფლება. ორივე ერთად, ეს უფლება და ეს მოვალეობა არის შეინარჩუნოს საკუთარი სიცოცხლე. ადამიანი იწყეს ფაქტიურად სიცოცხლის უფლებით და არა მოვალეობით, როგორც პლატონთან. პლატონთან ადამიანი იწყებს მოვალეობით, რომ გახდეს უკეთესი ადამიანი, მიაღწიოს იდეების ჭრეტას. ეს ლოკთან ასე არა. ლოკთან ჩვენ ვართ ფუნდამენტურად ისინი, ვინც უნდა ვისაც გვაქვს უფლება სიცოცხლეზე. და არა მარტო უფლება, მოვალეობაც კი არის ჩვენი, ლოკის აზრით, სიცოცხლე დავუშვათ. და სიცოცხლის ხელყოფა არ შეიძლება ბუნებრივ სტატუსშიც კი. ჰობსთან სიცოცხლის ხელყოფა შეიძლება ბუნებრივ სტატუსში, იმიტომ რომ კანონები არ არსებობს. მაგრამ ლოკისთვის კანონები არსებობს, აი ბუნებრივი გულის ფიცარზე დაწერილი, აი პავლე რო იყო და გულის ფიცარზე დაწერილი კანონი, თანდაყოლილი კანონი ადამიანში არსებობს. ანუ მან არ უნდა დაარღვიოს, არ უნდა შელახოს სხვის სიცოცხლის უფლება. და მოვალე არის ასევე, რომ თუ ხედავს, რომ ვიღაცა ლახავს სხვის სიცოცხლის უფლებას, ის მოვალეა ალაგმოს ეს ადამიანი, იმიტომ რომ მან არ ამარტო საკუთარი სიცოცხლე უნდა დაიცვას, არამედ სხვა ადამიანების, მთელი კაცობრიობის სიცოცხლე უნდა დაიცვას. ფაქტიურად ყველისგან თუ იცავს თავის თავს და კლავს ამ ყველას, ის კაცობრიობას ათავისუფლებს ყველისაგან. ანუ ბუნებრივ სტატუსში ჩვენ გაქვს მოვალეობა ყველები მოკლათ. ანუ ჩვენ თვითონ ავიღოთ ჩვენ ხელში ხელისუფლება, ასე ვთქვათ, პიროვნული ხელისუფლება, პიროვნული უფლება, რომ მე თვითონ აღასრულო კანონი. როცა ის არ გვაქვს ჩვენ ფუნდამენტურ უფლებას არსებობის. რა თქმა უნდა, შეიძლება მოხდეს კანონის გადაჭარბება. შეიძლება ჩავთვალო ვიღაცა არ კლავს, უბრალოდ მცემს და მე ის მოკლა. ანუ მე გადავაჭარბო. ჩემი მართსაჯულება იყოს არაპროპორციული იმის, რაც დანაშაული ჩემ წინააღმდეგ მოხდა. ამიტომ იდეა შეიძლება გაჩნდეს, რომ მოდი შევთანხმდე რაღაც კანონებზე, რა დროს მე რას ვაკეთებ. და ამან უნდა შექმნას სახელმწიფო. ლოგიკა ასე უნდა წავიდეს, მაგრამ ლოკი არ ამბობს ამას, რომ ეს ქმნის სახელმწიფოს. ლოკის იდეა სახელმწიფოს ქმნის სხვა რამე, სხვა მომენტი კაცობრიობის ისტორიაში.